როგორ დავთვალოთ ბლოკის რაოდენობა თუ რამდენი ბლოკი დაგვჭირდება სახლის კედლის ასაშენებლად? Ეს არის ერთ-ერთი სახლის გვერდითა კედელი პირამიდული გადახურვით. Არის ორსართულიანი სახლი, სიმაღლით არის 6 მეტრი, ზომები სანტიმეტრებში არის 6 სანტიმეტრი, ხოლო კედლის სიგრძე არის 10 მეტრი, 1000 სანტიმეტრი. ქვედა სართულზე სახლს აქვს 3 ფანჯარა, ზომები მოცემულია, ხოლო ზედა სართულზე აქვს 2 დიდი ფანჯარა ვიტრაჟული. Დავთვალოთ, როგორ ხდება ამის დათვლა და ანგარიშება ბლოკი. ჩვენ ვიცით, რომ 1 კვადრატულ მეტრზე მიდის 40-20-20 ბლოკი 12.5. იქ დანაკარგის გათვალისწინებით, დუღაბის გათვალისწინებით და ასე შემდეგ. ეხლა პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება დავთვალოთ კედლის კვადრატულობა რამდენი გვაქვს, მთლიანი კედლის კვადრატულობა, ხოლო შემდეგში დავთვალოთ ფანჯრის კვადრატულობა. Თუ ფანჯარა არის მნიშვნელოვნად დიდი კვადრატულობაში, ჩვენ ვამატებთ მაგას, თუ არ არის, არც ვაკლებთ და ისევ ტოვებთ, არც ვამატებთ, არც ვაკლებთ. Პირველ რიგში კედელი არის კვადრატულობაში 60 კვადრატული მეტრი, 6 ადზე რომ გავავრცელოთ, ხოლო ფანჯარა მივიღეთ 6 და 8 და 6, ნუ მაქსიმალური რომ დავანგვალოთ 9 კვადრატამდე და ვხდებით, რომ ისეთი მასშტაბური არ არის ფანჯრების კვადრატულობა, რომ ხერდეს მისი გამოკლება. ამიტომ 1 კვადრატულ მეტრზე 12.5 ბლოკს თუ ვიანგარიშებთ, ჩვენ დაგვჭირდება 750 ცალი ბლოკი ამ კედლის ასაშენებლად. ასევე გასათვალისწინებელი ის არის, რომ იმიტომ არ ვაკლებთ, რომ ბლოკს თავისებური დანაკარგი აქვს ჭრის დროს და ასე შემდეგ. ამიტომ მთლიანობაში ვხედავთ 750 ცალ ბლოკს. აქვე ის გავითვალისწინოთ, რომ როდესაც ხელოსანს ვანგარიშებთ ბლოკების ცალობაში ან კვადრატულობის მიხედვით, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოვაკლოთ აი ამ ფანჯრების კვადრატულობა. ჯერ ერთი იმიტომ, რომ არ არის ბევრი, მეორე იმიტომ, რომ მას იმდენი შრომა ჭირდება და იმდენი ამოყვანა ჭირდება სისტორეში და შრომატებადია საქმე ჭრაში. აუცილებლად გვიღირდეს, რომ ხელოსანს შესაბამისი თანხა გადავუხადოთ.